მას შემდეგ რაც გადავიხადეთ საწერო დემოკრატიული ქულები უკვე აგვესახა იმისათვის რომ მივიღოთ მერიტოკრატიული ქულები ამისათვის საკმარისია რაიმე სახის ღონისძიება პროექტი ან თუნდაც პოლიტიკოსი დავაფინანსოთ თუნდაც ერთი ლარით ამ შემთხვევაში ვირჩევთ დონაციის გრაფას მიზანი და საშუალებები ის შეგვიძლია დავაჭიროთ და ვნახოთ აქ ჩამოთვლილი არიან ყველა ის პოლიტიკოსი, რომლებიც ამ ეტაპზე არიან რეგისტრირებულები პორტალზე და სულ ბოლოში თუ ჩამოვალთ, უშუალოდ პროექტებს ვნახავთ. სხვადასხვა პროექტებია, ბათუმის ოფისი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ვირჩევთ მაგალითად პოლიტიკოს. შემდეგ უთითებთ თანხას, მაგალითად 5 ლარი, რომელიც არის 161 მერიტოკრატიული ქულა. რაც იმას ნიშნავს, ზოგადად ეს რო ვიცოდეთ მერიტოკრატიული ქულების შესახებაც, ეს არის ზუსტად დღევანდელი კურსი, ანუ ყოველ დღე რა თქმა თანხასაც დაგიწევთ, იქნება იმ დღის კურსი, 1 ცენტის ეკვივალენტი მერიტოკრატიულ ქულებში. და ვაჭერთ დაფინანსების ღილაკს. უთითებთ ბარათის მონაცემებს. მოგვივა მობილურზე SMS კოდი, რომლითაც დავადასტურებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს ტრანზაქციას და ვაჭერთ გადახდის ღილაკს. ამით ტრანზაქცია დასრულდა წარმატებით, დავაფინანსეთ პოლიტიკოსი და როგორც ხედავთ, მერიტოკრატიული ქულებიც კი აგვესახა.